კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღეს ორშაბათია და ჩვენი სამედიცინო გადაცემა თეთრი ორშაბათი კვლავ ეთერშია, როგორც ყოველთვის GM-Pharma თავისი საინტერესო შეთავაზებებით, თავისი საინტერესო წახალისებებით და არაჩვეულებრივი პროდუქციით არის ჩვენთან წარმოდგენილი. ჩვენ ვისაც დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ ჩვენს პირველ ჩართვას უსმინოთ. გქონდა საუბარი სეზონურ ინფექციებზე, ცხვირის, ყურის, ყელის, ტკივილის კუპირებაზე, მოვლის საშუალებებზე, მკურნალობაზე და ასე შემდეგ. როგორც ყოველთვის GM-Pharma-ს ამჯერადაც აქვს ძალიან საინტერესო შეთავაზებები ჩვენი მსმენელისთვის და მომხმარებლისთვის, რაზედაც თავად სააფთიაქო გაყიდვების მენეჯერი ქალბატონი ჟანა მაღლაკელიძე გვესაუბრება. ჟანა, მოგესალმები, შენი სტუმრობა ჩვენთვის ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა და მინდა გკითხო, რა პრაქტიკული რეკომენდაციები შეიძლება შეთავაზო ჩვენს მსმენელს ვირუსული ინფექციების მარტივად და უსაფრთხოდ დასამარცხებლად. ნინო, მოგესალმები, მივესალმებით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, თქვენ პირველ ბლოგში რომ შევაჯამო, პირველ ბლოგში ფაქტობრივად ამომწურავად ისაუბრეთ აი ამ ვირუსულ ინფექციებზე, რომელსაც თან ახლავს გარკვეული გართულებები. თუმცა პაციენტს რა სჭირდება ჩვენგან საწყის ეტაპზე, სჭირდება ეფექტური და უსაფრთხო საშუალება, რითაც მოგმართავენ აფთიაქში და მათ სჭირდებათ პირველადი სიმპტომური საშუალებები, რომელიც მათთვის იქნება ხელმისაწვდომიც და რა თქმა უნდა უსაფრთხო. თავარი ეს არის. გეთანხმებით, ყელი, ყური და ცხვირი ის ორგანოებია, რომელიც უგვაწუხებს აი ამ დროს, გვახსენებს თავს, რომ ნამდვილად სჭირდება მას დახმარება და პირველი აუცილებლად უნდა აღვნიშნო ის ფაქტორი, რომ თქვენ პირველ ბლოგშიც თქვით, რომ აი ამ ვირუსულ ინფექციებს ხშირად თან სდევს ეს ბაქტერიული გართულება, რომელიც აი ხშირად ყურის ანთებით, ტკივილით და აი შემაწუხებელი სიმპტომებით მიმდინარეობს. ეს განსაკუთრებით აქტუალურია პატარა ასაკში, ბავშვებში და არანაკლებ მოზრდილებშიც. ამიტომ ის მთავარი სიმპტომების მომხსნელი საშუალება, რომელიც აი ამ ყურის ტკივილს, ანთებას და ბაქტერიების ეგრეთ წოდებულ არ გამრავლებას შეუწყობს ხელს, მნიშვნელოვანია იყოს ეფექტურიც და იყოს უსაფრთხოც. ჩვენს პორტფელში ასეთი გახლავთ ვიზორელის წვეთები, რომელიც გახლავთ სამმაგი მოქმედების, მას აქვს კომბინირებული შემადგენლობა, ინიშნება 2 წლის ასაკიდან, თუმცა როგორც თქვით, ბავშვებში მაინც განსაკუთრებით აი პატარა ასაკში პედიატრს უნდა მიმართონ ჩვენმა პაციენტებმა აუცილებელია ეს. მოზრდილ ასაკს რაც შეეხება, მისი გამოყენება შესაძლებელია 3 წვეთი 3-4 ჯერ დღეში, 7-14 დღის განმავლობაში გააჩნია სიმპტომატიკას, ხომ და სიძლიერეს პაციენტი როგორ გრძნობს თავს. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ის რთულდება და არ ექვემდებარება მკურნალობას, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს. რაც შეეხება კიდევ ერთ პრობლემას, ეს არის ცხვირის გაჭედილობა, ბარემ მივაბავ ყურს და ცხვირს ერთმანეთს. ვინაიდან ერთმანეთთან ზუსტად კავშირშია. გაჭედილობა სწორედ ყურის ტკივილით სრულდება. ყურის ტკივილი, კი, თქვენ ამაზე ისაუბრეთ. გეთანხმებით, ამიტომ ცხვირის გაჭედილობას უნდა ვუშველოთ. მაშინვე პირველივე სიმპტომებისთანავე, როდესაც მოგმართავენ აფთიაქში, მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ვურჩიოთ ქსილომარინის ცხვირის სპრეი, რომელიც გახლავთ 2 ფორმით გვაქვს, ეს არის როგორც საბავშვო ფორმა, ასევე მოზრდილთა ფორმა და რას აკეთებს ქსილომარინი? აი პოპულარულ ენაზე ჩვენ ხო ვეძახით, რომ ცხვირი გაგვეჭედა, ხო, გაჭედილობის მომხსნელი საშუალება. ცხვირში მიჭერს, კი, ხშირად ყოფილა. ქსილომეტაზოლინი 2 წუთში იწყებს მოქმედებას, ხსნის აი ამ გაჭედილ ცხვირს და 10-12 საათის განმავლობაში გრძელდება მისი მოქმედება. 2 წლის ასაკიდან გამოიყენება და როგორც თქვი, 2 ფორმით გვაქვს მოზრდილებშიც და დიდებშიც. რაც შეეხება ქსილომარინის გამოყენებას, ის 1 კვირის მეტად არ უნდა გამოიყენოს პაციენტმა. ამისათვის საჭიროა თეამ აღნიშნა ნიამარინის პანთენოლის ცხვირის სპრეი, რომელიც აი გახანგრძლივებული სურდოს შემთხვევაში ძალიან ეფექტურია, როგორც გამოსაცმენდი. კი ბატონო. მასში შედის პანთენოლი, რომელიც აღადგენს აი ამ ცხვირის ლორწოვანს და ნორმალურ ფიზიოლოგიურ მდგომარეობაში დაბრუნებას უწყობს ხელს. ის იმდენად უსაფრთხოა, რომ ის ინიშნება 0 წლის ასაკიდან ორსულებშიც და მეძუძურებშიც, რადგან შეიცავს ზღვის წყალს და პანთენოლს. რაც შეეხება ყელის ტკივილს, არანაკლებად მნიშვნელოვანია ეს ყელის ტკივილი და ყელის ტკივილზე აუცილებლად ხაზგასმით უნდა აღვნიშნო ეს ფაქტი, რომ ძალიან ხშირად ჩვენი მოსახლეობა იყენებს ანტიბიოტიკის შემცველ ტაბლეტს ან სპრეის, რაც ყოველდღე დაუშვებელია, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ
თუ ეს პრობლემა ვირუსი და ძირითადად კვლევებით დადასტურებულია რომ 80% ვირუსული ეტიოლოგიის გახლავთ, კი, არაფრით არ შეიძლება და არ არის რეკომენდებული რომ ანტიბიოტიკი არც ტაბლეტირებულად მიიღოს პაციენტმა, არც ყელის საწუწნ ტაბლეტში არსებული ანტიბიოტიკი და არც სპრეის სახით ანტიბიოტიკი. ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ის ბაქტერიულად შემდეგ რთულდება. ამიტომ პირველივე ნიშნებისთანავე პაციენტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი საწუწნი ტაბლეტები, რომელიც ანტისეპტიკურია და ტკივილის გაყუჩების ეფექტი აქვს. ორ საწუწნ ტაბლეტს გამოვყოფთ ჩვენს პორტფელში. პირველი ეს არის ტაიკოლდი ლორი, რომელიც გახლავთ სხვადასხვა გემოს არომატით წარმოდგენილი. თუ გვაქვს მაგალითად ისეთი პრობლემა, უსიამოვნო შეგრძნება ხმარი დიახ, ყლაპვის დროს, ამ დროს თაფლის და ლიმის არომატი საკმაოდ სასიამოვნოა. რაც შეეხება ბენზილური საწუწნ ტაბლეტებს, აქ ვიტყვი, რომ ბენზილორში შედის ტკივილგამაყუჩებელიც. თუ ძალიან შემაწუხებელია ტკივილი, აუცილებლად ბენზილური საწუწნი ტაბლეტებია ამ დროს ეფექტური. შეიძლება ორივე რომ გამოიყენო, ხდაუშვათ ერთ დღეს ხან ერთი ხან მეორე. რასაკვირველია, შესაძლებელია ინტერვალებია, მთავარია დასაცავი 3 საათში ერთხელ შესაძლებელია რომ მისი და მოდის გიხდი კიდე რას ჩაგეძია ვიცით ძალიან ხშირად გვეკითხებიან ხოლმე რამდენად უსაფრთხოა ადამიანებისთვის შაქრიანი დიაბეტით. თაფლით და ლიმნის შემთხვევაში მაინც არ გავუწევდი რეკომენდაციას. რაც შეეხება ბენზილორს, აქ შეგვიძლია რომ ბენზილორის ტაბლეტები გამოვიყენოთ, კი. ბენზილორს რაც შეეხება, ვთქვი რომ მასში ტკივილგამაყუჩებელი კომპონენტი უფრო კარგად მეტად არის წარმოდგენილი და ტკივილის კუპირებას ფაქტობრივად მაშინვე ახდენს, როდესაც მისი მიღება უნდა ჩაწუწნოს პაციენტმა, არ უნდა გადაყლაპოს, არ უნდა დაღეჭოს. ეს არის ჩასაწუწნი და კიდევ ერთი რეკომენდაცია რომ წყალი, საკვები და ასე შემდეგ 9 საათის განმავლობაში არ მიიღოს. რომ იყოს ლორწოვანზე რომ იმუშაოს და თან აღდგენა გააკეთოს ჩვენი ლორწოვანის. და ბოლო პროდუქტს ვიტყვი, ტაიკოლდი მაქსი, ეს არის საყოველთაოდ შემაწუხებელი სიმპტომის მომხსნელი, როდესაც გრიპი და გაციება პირველივე სიმპტომებში მოდიან ჩვენთან პაციენტები აფთიაქში და მიშველეთ რამე, ეს ერთ-ერთი არჩევის ფორმა, ზოგადად არის ჩაი, ხო, ამ დროს. როდესაც თავიც გტკივა, სახსრების გტკივა, ცხელი, დიახ, ცხელი ჩაის ფორმით მიღება, სახსრების ტკივილიც არის, შეშუპებაც არის, ზოგადი უსიამოვნო სიმპტომები, რაც ახასიათებს გრიპს და გაციებას და მათ შორის ტემპერატურა, დაბალი ტემპერატურაც 37 დაუშვათ 37.9, რომელიც არც ესეთი შემაწუხებელია, თუმცა შემაწუხებელია და იწვევს გარკვეულ დისკომფორტს, ხო, მომხმარებლისთვის, პაციენტისთვის. ამიტომ ტაიკოლდი მაქსი არის ერთ-ერთი არჩევის ფორმა, ცხელი ჩაის ფორმით, 12 წლიდან მიიღება, მას აქვს ლიმნის სასიამოვნო არომატი და 3-4 პაკეტი დღის განმავლობაში ცხელი ჩაის ფორმით შეუძლია რომ ჩვენმა პაციენტებმა მიიღონ. ყველაზე მნიშვნელოვანს ვიტყვი იმ შეთავაზებას, რაც ახლა ჩვენ სააფთიაქო ქსელში მიმდინარეობს. ეს არის PSP სააფთიაქო ქსელი, რა თქმა უნდა, მთელი საქართველოს მასშტაბით, ვიზორელზე ტაიკოლდზე და ბენზილორზე, საწუწნ ტაბლეტებზე მიმდინარეობს 50%-იანი ფასდაკლება. ხოლო რაც შეეხება ქსილომარის და ტაიკოლდ ლორს, მასზე მიმდინარეობს 1+1 შეთავაზება. ეს შეთავაზებები დაყოფილია მთელი ოჯახისთვის, ასე რომ ვთქვათ, თუ ერთ დაუშვათ სჭირდება მოზრდილს და სჭირდება ასევე ბავშვსაც და ოჯახში იმყოფება, ხო, დაუშვათ ყველანი გაციებულია ან ასე შემდეგ, ეს შეთავაზებები მორგებულია ისე ჩვენს პაციენტებზე, რომ ოჯახის ყველა წევრისთვის შესაძლებელია, რომ ესე მარტივად და ეფექტურად გამოიყენოს. ძალიან კარგი, ძალიან სასიამოვნო შეთავაზებაა და გასახარელი. ერთი კითხვა მაქვს ესეთი, ჩვენ შაქრიან დიაბეტზე ვისაუბრეთ, აუცილებლად გაუჩნდებათ ჩვენ მსმენელს ასეთი სახის კითხვა. შესაძლებელია თუ არა ამ მედიკამენტების გამოყენება სხვა რომელიმე კომორბიდული დაავადებების დროს, მაგალითად არტერიული ჰიპერტენზიის დროს, რა ვიცი, 1000 სხვა ასე გულის უკმარისობის დროს, ცირკმლის უკმარისობის და ასე შემდეგ. არის თუ არა რაიმე კავშირში და აქვს თუ არა რაიმე უკუჩვენება ესეთ ქრონიკულ პაციენტებში? თეა უპასუხებს. კი ბატონო, გიპასუხებთ. ზოგადად ეს ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტები განსაკუთრებით ფრთხილად უნდა იყვნენ ვირუსული დაავადებების დროს. აი როცა ჩვენ ვისაუბრეთ პირველ ბლოკში, რა დროს უნდა მიმართონ ექიმს პაციენტებმა, ერთ-ერთი არის მაშინ, როდესაც მათ აქვთ ფონური ქრონიკული დაავადება. რა თქმა უნდა, მათთვის განსაკუთრებით საყურადღებო არის ვირუსული ინფექციები, რადგანაც მათ შეიძლება ზუსტად ის თავისი ქრონიკული დაავადება
დაავადების გამწვავება გამოიწვია. ამიტომ შესაბამისად ყველა ის პროდუქტი, რომელიც შეიძლება გამოიყენონ მათ, აუცილებელია რომ შეთანხმდეს მათ მკურნალ ექიმთან, იმიტომ რომ მე სამწუხაროდ გამიჭირდება ხა დაავადებების გამოყოფა კონკრეტულად და მათთან, ამიტომ და სიმძიმის გამოყოფა პაციენტი ხო როგორი სიმძიმის არის ეს დაავადება, ამიტომ აუცილებელია რომ მოხდეს მათ მკურნალ ექიმთან შეთანხმება. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა დღეს ჩვენთან სტუმრობისთვის და ესეთი საინტერესო შეთავაზებისთვის. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. მე გემშვიდობებით ზუსტად ერთი კვირით. მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენი სტუმარი იყო ფარმაცევტული კომპანია GM Pharma-ს პროდუქციის მენეჯერი ქალბატონი თია კვირკველია და საფთიაქო ქსელის მენეჯერი ქალბატონი ჟანა მაღლაკელიძე. მოვისმინეთ ძალიან საინტერესო შეთავაზების თუ ახალისების შესახებ. ჩვენი მსმენელისთვის მე გემშვიდობებით ზუსტად ერთი კვირით და ერთ კვირაში საინტერესო თემით და საინტერესო სტუმრით დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ბედნიერ კვირას გისურვებთ.